სადაც არ უნდა იყო ახლა, გაიხსენე, რომ შენ ხარ საოცარი, სინათლისა და სიყვარულის მატარებელი ღვთაებრივი სული. შენ ხარ უკიდეგანო კაშკაშა სინათლის ნაპერწკალი. შენს გულში ჩქეფს ღვთაებრივი სიყვარულის დაუშრეტელი წყარო. წყარო, რომელსაც ჟამთა სვლა ვერაფერს აკლებს. შენ ხარ ერთადერთი უნიკალური არსება, რომლის ანალოგიც არ არსებობს ამ ხელა უკიდეგანო სამყაროში. წარმოიდგინე, რამდენად ძვირფასი ხარ მისთვის, რომ შეგქმნა და მოგავლინა ამ ქვეყნად შენი უნიკალური ღვთაებრივი მისიის აღსასრულებლად. არასოდეს დაივიწყო ის, რომ ყოველ ახალ დღეს გვერდით გიდგას უხილავი ღვთაებრივი სიყვარულის ძალა, რომელიც გიცავს, გაძლიერებს და გიბიძგებს წინსვლისკენ, თუნდაც ვერ ხედავდე მას. შენი სული სამყაროს წიაღში ყვავილობს. ყოველი შენი ჩასუნთქვა, შენი ახალი სიცოცხლე და შესაძლებლობაა. ყოველი ამოსუნთქვა კი ძველი რუტინისგან განთავისუფლება. მე მინდა შენ ნათელ გზაზე იარო ყოველთვის. და ეს შენი ნაბიჯები მუდამ იყოს მსუბუქი და მყარი. ახსავსე სიხარულით, რწმენით, სიყვარულითა და თავდაჯერებულობით. იცოდე, თუ სიყვარულით შეხედავ სამყაროს, სიყვარულითვე გიპასუხებს. მე მჯერა, რომ შენ გეყოფა ძალა გადალახო სირთულეები. გეყოფა სიბრძნე, რომ დაინახო გზაჯვარე დინებში სწორი ბილიკი. გეყოფა სიყვარული, რომ გაანათო არა მარტო შენი, არამედ სხვა ადამიანების ცხოვრებაც. გააღვიძე შენი ღვთაებრივი ბუნება, შენი შინაგანი სინათლე და გაუნაწილე მთელ სამყაროს. ყველაზე დიდი სასწაულები მაშინ ხდება, როცა ჩვენს გულს სითბოთი და სიყვარულით ვავსებთ. დღეს უბრალოდ იყავი შენ, ჭეშმარიტი. იყავი სინათლე, იყავი სიყვარული, იყავი მადლიერება. შენ ხარ სასწაული. შენი გზა კურთხეულია. შენი არსება ღვთაებრივი სითბოსა და სინათლის სხივია ამ სამყაროში. იბრწყინე მუდამ და გააბრწყინე მთელი სამყარო.